აზერბაიჯანი სომხეთის საზღვარზე ინტენსიური სროლები გრძელდება. აზერბაიჯანული მედიის ცნობით, დღეს დილით სომხურმა ქვედანაყოფებმა აზერბაიჯანულ პოზიციებს ცეცხლი ყველა მიმართულებით გაუხსნეს. აზერბაიჯანული არმია საცეცხლო წერტილების ჩახშობას ცდილობს სროლებს საზღვარზე, სომხური მედიაც ადასტურებს მათი ინფორმაციით. აზერბაიჯანული მხარე დივერსიებს ახორციელებს. ამასთან სომხეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გაავრცელა განცხადება, რომლის მიხედვით ერევანი მზად არის ნებისმიერ პროვოკაციას პასუხი გასცეს. საპასუხოდ აზერბაიჯანი საგარეო უწყებამ განაცხადა, რომ აზერბაიჯანს შეუძლია და საერთაშორისო კანონმდებლობითაც აქვს უფლება აღადგინოს ტერიტორიული მთლიანობა.